Ben bir kapram üniversitede ise autonomiyoru da ufro mağali girebuleba vidre moçasirge bisis modeli romeli şemoktavazdes mitumet esno üniversitede rogorc naxe tipova gamosavali da es kanoni faktobrivat sakhmtsipo üniversitede da kakire tari mokhmedets imito ro moi pikres matali gitkhvat be ar gushematkeba universitetis rektors მის გამო არ მიმიცი აღარ შემიკავებია თავი კანონისთვის მის მიცემაზე მე არ ფიქრობ რომ უნივერსიტეტს უნდა ხელმძღვანელობდეს კაცი რომელსაც აკადემიური განათლება არ აქვს მაგრამ ამან არ შემიშალა ხელი ადამიანჭირო მხარე იმისთვის რომ არ გონია რომ ავტონომიურობა გაიზრდება იმით რომ სახელმწიფო ასე ჩაერევა საქმიანობაში მე მგონი უნივერსიტეტის ავტონომიის გაზრდა უნდა იყოს ამოცანა ყოველ მომენტში, არა ზეგ, არამედ გუში, მითუმეტეს დღეს. ეს ასულ. შეიძლება რამე კარგიც იყო ამ კანონში, მაგრამ ვინაიდან მე დავინახე საფრთხე, რომ ავტონომიას რაღაცე მოკრება, მე მირჩევნია უნივერსიტეტმა არასწორად აირჩიოს რექტორი, ვიდრე ვინმე პრეზიდენტმა პრემიერა სულ ერთია, ვინ დაუნიშნოს რექტორი. ამავე დროს უნდა გითხრათ, რომ იყო სრულიად მიუღებელი ელემენტები ნაციონალური მოძრაობის მხრიდან და ახლა ძალიან სასაცილოა, რომ უნივერსიტეტის ავტონომიაზე ლაპარაკობენ ნაციონალები. მე ამასიათ მომკარი ჩემი კარგი მეგობრის და ყოფილი სტუდენტის უნივერსიტეტის ერთ-ერთი მეთაურის განცხადებას, რომ ვაწერ ხელს, მაგრამ მიგდება უნივერსიტეტის ავტონომიას ნაცებთან ერთად ვაწერ ხელს. მაგრამ ოპოზიციაში არიან და სარგებლობენ ყველა მომენტით. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეთ, გუშინ უაღრესად არაკორექტული, არასწორი და ძალიან ბევრმა კანონპროექტს მხარი დაუჭირა მხოლოდ კანდელაკის და ნაცების უზრდელური გამოხდომების გამო. თორედ შეიძლება არ გასულიყო ეს კანონპროექტი პირდაპირ კეთვით. ჯობია ცუდი რექტორი აირჩიონ, ვიდრე კარგი რექტორი დაუნიშნოთ. ჯობია ავტონომია ინტერვენციას და თვითონ ტერმინი, რომელიც იხმარა განათლების მინისტრის მოადგილემ, რომ ესაა დროებითი ინტერვენცია, მიუთითებს იმაზე, რომ ინგლისურენოვანია, მაგრამ მე არ ვუჩვენდი არავის იხმაროს ტერმინი ინტერვენცია, როცა ლაპარაკი არის უნივერსიტეტსა და ავტონომიაზე. იმიტომ ამ ტერმინს მოიხსენებათ ქართულ ენაში, ქართული ინგლისური არ არის, ჯერჯერობით სხვა კონოტაცია აქვს, სხვა დათვითება. კიდევ ერთხელ ვუნებ, კანონპროექტი მთლიანობაში შეიძლება კარგიც იყო, მაგრამ ის ელემენტი, რომელსაც არ ლაპარაკ დანიშნულის ელემენტი, არის უქმნის საფრთხეს, თუნდაც სახელმწიფო უნივერსიტეტებში უქმნის საფრთხეს რეალურად ავტონომიას. და მე კიდევ ერთხელ ვუნებ, ავტონომია არის მაღალი ღირებულება, ჩვენ ის უნდა გავზარდოთ, არ უნდა შევამციროთ, არც დროებით, არც ერთი დღით, არც 15 დღით.